როგორც დაგვპირდით, ჩვენ ყოველ დღე სტრასბურგიდან რამდენიმე დღის განმავლობაში დღეში რამდენჯერმე ანგარიშს გაბარებდით და შეთანხმებული ვიყავით, რომ სტრასბურგიდან საქართველოში დაბრუნებამდე გაცნობებდით, რით დასრულდა საქართველოს პარლამენტის ახალი მოწვევის დელეგაციის უფლებამოსილების ცნობა არ ცნობის საკითხი. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მართლაც რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობდა დებატი, უნდა დამტკიცებულიყო თუ არა ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის უფლებამოსილება. ბევრი ადამიანი, თქვენ თქვენი თვალითაც ნახეთ, პირველ რიგში კი ჩვენი ანტისახელმწიფოებრივად მოაზროვნე ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი იბრძოდნენ საქართველოს ახალი მოწვევის პარლამენტის დელეგაციის უფლებამოსილების ცნობის წინააღმდეგ. ეს გეგმა ჯერ საკომიტეტო მოსმენისას ჩავარდა, შემდეგ კი პლენარულ სხდომაზე, სადაც ქართული დელეგაციის უფლებამოსილების უარყოფას 306 წევრისგან შემდგარი ასამბლეის მხოლოდ 43-მა წევრმა დაუჭირა მხარი. შესაბამისად, საქართველოს ახალი მოწვევის პარლამენტის დელეგაციის უფლებამოსილება რამდენიმე წუთის წინ საბოლოო კენჭისყრაზე დადგა და იქნა ცნობილი. თუმცა, უფლებამოსილების ცნობის დოკუმენტს თან ახლავს დათქმები. არაერთი დათქმა ჩვენთვის მიუღებელია, რადგან უსამართლო და საფუძველს მოკლებულია. ამასთან კატეგორიულად მიუღებელია ის პირველი დათქმა, რომელიც სცილდება ამ ასამბლეის კომპეტენციას, ხელყოფს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და უგულებელყოფს 1 120 000-ზე მეტი ამომრჩევლის ნებასა და ფაქტებს. ჩვენი მხრიდან ამ დათქმის მიღება ჩვენი ამომრჩევლისა და შესაბამისად ჩვენი საზოგადოების დიდი უმრავლესობის ღალატის ტოლფასი იქნებოდა. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, ჩვენ საქართველოს პარლამენტის დელეგაციის სტრასბურგსა და თბილისში მყოფმა წევრებმა ვიმსჯელეთ და ქართული ოცნების გუნდის საერთო გადაწყვეტილებით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი უფლებამოსილება არის დამტკიცებული, დღეიდან ვწყვეტთ მუშაობას საპარლამენტო ასამბლეაში. მიგვაჩნია, რომ იქამდე, სანამ ქართველი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების მიმართ გრძელდება სრულიად უსამართლო და დაუსაბუთებელი შანტაჟი, არავითარი მნიშვნელობა არ ენიჭება მტკიცებულებებსა და ფაქტებს. განხილვები მიკერძოებული არის და გამოირჩევა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის მიმართ შეურაცხმყოფელი დამოკიდებულებით, ასამბლეაში ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის მონაწილეობას არანაირი აზრი და გამართლება არ აქვს. საქართველო ცხადია, როგორც სახელმწიფო რჩება ევროპის საბჭოს წევრად, ხოლო საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობას ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის წევრები განვაახლებთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც შეიცვლება უსამართლო დამოკიდებულება ქართული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის მიმართ. დასრულდება შანტაჟი, ხოლო გადაწყვეტილების მიმღები თითოეული ოფიციალური და არაოფიციალური პირი, ასევე მათ უკან მდგომი ძალები კარგად გაიაზრებენ, რომ მსგავსი ზეწოლა საქართველოსა და მისი მოსახლეობის მიერ არჩეულ ხელისუფლებას ვერანაირ ანტიქართულ ნაბიჯს ვერ გადაადგმევინებს. ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, ყურადღებისთვის, ჩვენ თბილისიდან თითოეული თქვენგანის მხარდაჭერას ვგრძნობდით. Could you say a few words in English? Would you stay in the assembly? Would you continue working here after this decision? We have just left. So, გამარჯობა. სანდაკო. გამარჯობა. ძალაშია და აგერ ჩვენი ძმა და მეგობარიც ძალაში ყოფილა. დაინახე ხალხს. გამარჯობა, გამარჯობა. კი ბატონო. ვირუსი დაამარცხე? ნუ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, რაც ჩვენ მოვისმინეთ, ეს არის ჩვენი სუვერენიტეტის კიდევ ერთი და მძლავრი გამყარება, შანტაჟის მიუღებლობა და ჩვენ ეს ნაბიჯები, ეს შანტაჟის მიუღებლობა და აი ეს სახელმწიფოებრივი და ღირსებით სავსე ნაბიჯები ჩვენ არაერთი გადავდგეთ. ეხლა ჯერი ევროპაზეა. იმ ევროპაზე, რომელსაც უფრო სწორად ევროსტრუქტურებზე, რომელსაც მაგალითად ტრამპი არ ელაპარაკება. რუბიოს თხოვენ, რომ დაელაპარაკონ ამ კაია კალას და ვიღაცეებს და რუბიო იმასაც არ პასუხობს, რომ საერთოდ აპირებს თუ არა ურთიერთობას, ანუ ზუმშიც კი არ ჩაერთო, ანუ შესაბამისად. სხვა სამყარო დადგა, სხვა ქვეყანა, მაოცებს მაგალითად საფრანგეთის პრეზიდენტი, რომელმაც ჯერ ხო უკრაინაში უნდოდა გაგზავნა ჯარის. და ეხლა გრენლანდიაში აგზავნის ჯარს. აჰა. ხო, ნუ რა ვიცი, შამპანურზე რო დაუწესებს 25%-იან ტარიფს, მერე ალბათ აღარ გააგზავნის. ნუ მოკლედ სამყარო არის ისეთი როგორიც და ჩვენ ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი, მაგრამ ძალიან მიხარია და დიდი მადლობა საქართველოს ხელისუფლებას, არ არის მარტივი. ნუ აი ესეთ ნაბიჯებს დგამს. არ არის მარტივი, მაგრამ გარანტირებულად მოვიგებთ, იმიტომ რომ პირველი, იმიტომ რომ მართლები ვართ, ცამდე მართლები ვართ. ისტორია ჩვენ ხარეს. არ შეიძლება 309 და 308 და 300 პარლამენტარი წერდეს, რომ კეზერაშვილი არის მედია პერსონა და დევნილი და ასე შემდეგ. არ შეიძლება რომ ამდენივე პარლამენტარი ამბობდეს, რომ პოლიტპატიმარია მიხეილ სააკაშვილი და მიხეილ სააკაშვილის გამოშვებაზე დგას დემოკრატია და ასე შემდეგ. არ შეიძლება შავზე თეთრს წერდნენ და არ შეიძლება ჩვენი არჩევნები, რომლებიც იყო სრულად ლეგიტიმური, სრულად, ეს აღიარა ყველა მნიშვნელოვანმა ორგანიზაციამ, არ შეიძლება რომ ამაზე თქვა, ესე იგი შავზე თეთრი და აქედან გამომდინარე, რადგან სიმართლე ჩვენ მხარეზეა, რადგანაც სრულიად დაუმსახურებლად არ მოგვცეს სტატუსი მაშინ და მისცეს მოლდოვას და მისცეს უკრაინას, სადაც ყველა პარამეტრებით, აი რამოდენიმე პუნქტი რაც იყო, გინდა მსოფლიო ბანკის ინდიკატორებით და გინდა სხვა დათვლითი ორგანიზაციების ინდიკატორებით ყველაფერში ვჯდობდით, იქნებოდა ეს ეს რა ქვია, სასამართლო თავისუფალი გამოხატვის თავისუფლება, ცენზურა, ასე შემდეგ და ასე კორუფცია და გამჭვირვალეობა და ყველა პარამეტრში ვჯობდით, ნუ უკრაინას რა თქმა უნდა და მოლდოვას ვჯობდით და ვჯობდით. აქედან გამომდინარე არ შეიძლება ესე შანტაჟის ენით, შავზე თეთრი, ხო, ანუ შავზე თეთრი დააჯერო ადამიანს და უთხრა არ გამოვა თან მეორე მხრივ ედგე იმ ძალას გვერდით, რომელსაც ხალხი ყავს გაუპატიურებული აქ. ხო, რა არჩევნების ლეგიტიმურობაზე რო კიდე საუბრობთ, ცოტა ტრაგიკომედიური ჟანრია. რაიმე მტკიცებულება რო არსებობდეს არჩევნების მასშტაბური გაყალბების, რასაც გვედავებიან. ამდენი ხნის მანძილზე რაღაც მტკიცებულებას ვინმე საიდანმე მოგვაწვდიდა, ხო? რაიმე მტკიცებულება რო არსებობდეს, კი, რაიმე მტკიცებულება რო არსებობდეს ჩვენი ხელისუფლების რუსეთთან კავშირის, როგორმე ამ მტკიცებულებასაც საიდანღაც მიაწოდებენ. რომელიმე ჩვენი დაუძინებელი მეგობარი ქვეყნის სპეცსამსახურები როგორღაც გამოაძვრენდნენ რა. ბიძინა ივანიშვილს რო ამდენი ხანი ედავებიან, რომ რაღაც პუტინის დავალებას ასრულებს რაღაცა. გაუმტკიცებულებო. აი დაჟე ხო ვცდილობ გავხსნო რა იყო მცდელობა თქვა, მცდელობაც კი იმდენად აბსურდული იყო, რომ რაღაცაში დაედანაშაულებინათ. ის კი არა რომ ფაქტი მოეყარა. მაპარტია შეგაწყვეტილებ, ეს არის ხელწერა. როდესაც რუმინეთში პირველ ტურზე გამარჯვებულ ადამიანს სრულად აბსურდული ბრალდება წარუდგინეს, რომ რუსული ტიპები TikTok-ში გეხმარებოდნენ, ერთი სტილია უკვე ეს რა. არანაირი მტკიცებულებები უკვე აღარ არის საჭირო. ხო, ანუ მაგალითად ტრამპის პირველ არჩევნებზე ხო ეგ იყო, რომ ტრამპმა გაიმარჯვა რუსული ჩარევით. და მე ნუ ეხლა ვეღარ გაბედეს, ეხლა ტრამპი სხვა დუხით არის და სხვა განწყობით და სხვა ერთი ადგილით არის მოსული და შესაბამისად ეხლა ვეღარ ბედავენ იმაზე რომ თქვა, რომ რუსებმა აირჩიეს ისევ ტრამპიო. მე მაგრამ ჩვენ უყურე ჩვენ გვიბედავენ ისევ რა. მაგალითად ის რომ ჩვენ პასიდან გამოვედით, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია, როგორც სუვერენობის გამტკიცების მხრივ, ისე იმის მხრივ, რომ სახელმწიფომ არა როგორც ქედმოხრილმა და აი კუთხეში დადექი დასასჯელად რომ გაგიშვებენ ყოველგვარი მიზეზის გარეშე, ბავშვმა დატუქსულად მიიღოს ყველაფერი, რასაც ევროპელი უფროსი ბიძები გეუბნებიან, არამედ საკუთარ ინტერესებზე მორგებული პოლიტიკა შესთავაზოს. პრაქტიკულად ჩვენ მიიღებენ პროექტს რო ქაღალდი ერთ ადგილას გაიკეთეთ. კი ბატონო, და კი არ დავიწყებთ იმაზე ლაპარაკი, რომ ანუ განვიხილავთ, ეს არ არის სწორი და დავა კი არ დაუწყებთ. იმდენად აბსურდული ბრალდებები იყო, რომ უთხარით მთაწმინდაზე ავიდნენ და გამოიქავდნენ. მოდი გავუშვათ მაკა ჩიხლაძე ვერ გავუშვით გუშინ. მაკა ჩიხლაძე არის ადამიანი, რომელიც ბევრ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტურ გამოძიებაში მონაწილეობს და ავთო ცინცაძეს ნაბიჭვაროს ეძახის, რაგეც ჩვენ შეგვიძლია გავუშვათ. ნაბიჭვარი არ უნდა ეძახოთ, ნახეთ, არ გამოვიდეს კიდევ ეტყვი რომ ნაბიჭვარი. კი, მინდა გითხრა? კი დაგელოდი, ეს დაგელოდი და ვნახოთ რა მოყვება მაგ წყვეტზე. რა მოყვება? გამო ხალხს რას იცინიან, რას მეუბნები? აი შენ ესე ეძახით ნაბიჯვარი კიდე ვიღაცებს რა ვიცი, რომ უარესიც ეძახეთ. თქვენ რატომ რატომ? უბრალოდ არ შეიძლება. თქვენ როგორც იცით, მეც ისე. ადამიანებს ჟურნალისტი ვარ, უკაცრავად. ტელეფონი და მე თანამშრომელი ვარ და სხვანაირად რო არ დაამონტაჟოთ რომ უბრალოდ არა, ამ ქალს მაგარი არეული აქვს, ესე იგი, მთელი ცნებები მორღვეული აქვს. ჯერ ნაბიჭვაროს რატო თქვა ნაბიჭვარო? არა, ჯერ დემაგოგო უთხრა და ჯერ ნაბიჭვაროს ხო ვიყენებო და შენ რა გინდაო მაგას და მერე აქეთ ეუბნება ადამიან რომელთა იდეოლოგიაც აგებული არის გადაღებაზე, როჭა, მიცვალებული რო ყავს სახლში, რა ვიცი, ყველა ჯვარი წერია, ყველა არასწორ დროს იღებენ, სადაც კი არ შეიძლება. მხოლოდ არასწორ. მხოლოდ არასწორ დროს და გაუკვირდა, ანუ ვაფშე მე მაგ კითხვის დასმის უფლება ვინ მისცა ამ სამსახურში მუშაობს ესე იგი ამ ინტელექტუალურ ბანკროტს, ამ შლეგიანს, ამ ნოდარ მელაძის ქვეშ რომ მუშაობ უკვე საკმარისი მარტო მე მაგ გადაღებას არის იმისთვის, რომ ოღონდ სადაც აღარ გამოგეყო ქონდეს არსად თავი, მაგრამ უფრო მაგარი გითხრათ? ევროკავშირის პრიზზე ჟურნალისტიკაში არის ნომინირებული მაკა ჩიხლაძე. მაკა ჩიხლაძე. აი იმ ევროკავშირის და იმ ბიჭო, ანუ ჟურნალისტი, რომელიც რესპონდენტს, ანუ საკრებულოში არჩეულ დეპუტატს, ეძახის ნაბიჯვარს, ანუ ეს ქალი და მისი ჟურნალისტური საქმიანობა, უყურე, გვერდზე ვდებ ყველაფერი, რაც მანამდე უკეთებია. ნოდარ მელაძის ის შავი სამუშაოს შემსრულებელი არის. არის წარდგენილი საუკეთესო როგორც წლის მაგან უნდა მოიგოს. აბა ხა ვინმე ნორმალურმა რომ მოიგოს მე გამისწყლება. რასაკვირველია. რასაკვირველია. ეხლა კიდევ ერთი ამბავი ევროპის მოსურნეების სტილი პოლიციასთან ურთიერთობის. ეხლა უშვებ აქედან. მოაძევს ცემა ადამიანები. რატო არ აკეთებთ რეაგირებას? რატო აძევს ცემა? არა, დათქო არა ტყუილს შევეცი! ტყუილს შევეცი! ტყუილს შევეცი! ტყუილს შევეცი! უზრდელი ხარ. ანუ იგინები და უზრდელი ხარ. უზრდელი ხარ. გასაგებია. ხო, ნუ ვა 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 ესეთი წყევლანარევი გინება და ისეთი ისტერიული მთლად გინება არ იყო. არის ესეთი ეს იყო წყევლა, კვაზი წყევლა, კვაზი გინება. ქალები ნერვული სრივ როგორ არის? აშლილობის ბიჭო, რო სატირა ტყუაში. მე მინდა უთხრა ამათ, ეს რა იყო? თუ გონიათ რომ ჯერ ხო გუშინ შევთავაზოთ ჩამოყალიბდი ავტოკრატია, ნაკუთხი წყალი, რაღაცა დიქტატურა, ტირანია. ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტიკურ ბრძოლას სჭირდება ნერვები. ასეთი ნერვებით რა დღეში გაქვს ნერვებით ება რა? ხო, ანუ არა ბიჭო, მძიმე საყურებელია, რეალურად მძიმე საყურებელია, როცა შეუძლია ქალს აი პოლიტიკურად დეგრადირების პირას. არაფერი არ უყურე, არა, სხვა რაღაცას ვამბობ. პოლიტიკური დეგრადირებისგან, როცა შეუძლია კამერის წინ, ყველა სამართალდამცავ ურთიერთობას რაღაცას თავიდან, ანუ კამერის წინ, ანუ შვილებს დაუტოვოს აი ეს ვიდეო, საკუთარი ეს იმიჯი რო დაუტოვოს, აი ამ დონემდე მივიდეს. ბიჭო, იქ რაღაცა მენტალურ გადაგვარებასთან გვაქვს რა საქმე რა. რაღაცა მართლა ჩვენ უკვე მე მგონი უნდა გავიდეთ პოლიტიკური ანალიზის მიღმა, სოციალური ანალიზის მიღმა და ჩისტა არ გვჭირდება რაღაცა კონსილიუმი ფსიქიატრების და ფსიქოლოგების. მოვეგდრო. ანუ სვეჟად ფსიქოანალიზი არის მარტო. მე მგონი რომ ეხა პარლამენტში ხო იქნება ნაცების დანაშაულის შემსწავლელი კომისია. იქვე უნდა ჩამოყალიბდეს სამედიცინო კომისია, რომელიც მიმდინარე პროტესტის ლიდერებს შეისწავლის. ნანუკა ჟორჟორიანი გავუშვით თუ შეიძლება. მზიას პრობლემა არ აქვს მხოლოდ ამ ხელისუფლებას, ყოველთვის მზია იყო ჟურნალისტი, რომელიც იყო სიმართლის მხარეს, რომელიც ოპოზიციური შიტყვა არ მომწონს, არა, იყო იქ, სადაც უნდა ყოფილიყო როგორც ჟურნალისტი, მისი ყველა სტანდარტის გათვალისწინებით, მაგრამ მედიის წნეხისთვის არ გაუძლია არც ერთ ხელისუფლებას და ვერც გაუძლებს ვერც ეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ, ჩვენ მისი კოლეგები. მედიის წნეხის ერთ-ერთი ხელისუფლებაზე მედიის წნეხის ერთ-ერთ შემოქმედს ვუყურებთ. ანუ ეს ძალიან პრესავდა მიშას, ძალიან პრესავდა და იცის რა რომ ვერ გაუძლია. მაშინ ყველა არხი მაშინ რა, ანუ რა ვერ გაუძლია. მაშინდელი საზოგადოებრივი მაუწყებელი, მაშინდელი რუსთავი 2, მაშინდელი იმედი წართმეული და გადაუარეს. დედა უტირეს. მაშინდელი საზმაო რა გინდა? მაშინდელი არ სამოთხის ვაშლები ძალიან მაგარი პოლიტიკური, სოციალური პოლიტიკური განაცემა იყო ბაზარი არა. და ის სანაია ხო მუშაობდა. ვახო სანაია, ძალიან სერიოზული. შვედეთის. რაღაცაზე გეტოებში რა ხდებოდა იმაზე საუბრობდა თუ რაღაც ეგ სერიოზული თემაა. არა, რაღაცა შვედეთის გეტოებში კი არა, ასე რომ ჯადოზე. ფუტკრის გადაშენება. რაღაცა ჯადოზე ლაპარაკობდა მე მგონი. ბანანის ახალი ჯიში. ხო, რაღაც ეგეთ ლაპარაკობდა რა შვედეთის ევროკავშირის დაფინანსებული კი ბატონო. და ნინო ზაუტაშვილი დღეს რო ის არის, რომ აი სოციალური ისი მდგომარეობა და პოლიტიკაში რა ხდება, საფოთხის ვაშლებში ძალიან კარგია. ანუ ნანუკა ჟოჟოლიანი ლეგიტიმური მოსაუბრეა. ციხის კადრების დროს სამოთხის ვაშლებში იჯდნენ და ბაზრობდნენ რა კარგი არის თბილისში მიშას პერიოდში ცხოვრება. იმას სასაუბროდ ლეგიტიმური. რა ერქვა პოლიტსაბჭო თუ იქაურ ბორდი რა, საზოგადო საზმაოს ბორდში ისე და გიგა ნასარიძე, კაი. და გია ჭანტურია მართავდა ბიჭო. გია ჭანტურია მართავდა, კაი რა. ნუ ვასიკო მაღლაფერიც ზედავებიან ესე იგი. ინგა გრიგოლია, ხო, ძალიან გამორჩეული. ძალიან საინტერესო ადამიანი ვიდა. ძალიან გამორჩეული იყო. ინგა გრიგოლია მიწისქვეშა გადასასვლელებში სისტემასთან მებრძოლი. გაჩენილი ახალი წარწერები ნახეთ, ნაცფაშისტი ლიბერალების. აი ეგ გვაქვს რამე მსგავსი რო გავუშვათ, მაგრამ ნუ გასაგებია ეს ყველაფერი რა. წარწერები გაჩნდა, გური ნახე? კი, ვნახე. მოკალი ქოცი. კი, ვნახე. კარგი, მოდი. მე რას იტყვი? ხო და სადღაც ვიღაცა გადაინაცება მაგის. არა, მან ძალიან მარტივი რამეა. ჩვენ არა უნდა ამოვიღოთ ჩანაწერები, ვინ გააკეთა. აუცილებლად. იმიტომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. თან ამ პირობებში ეხა რაც ხდება ქვეყანაში, პოლარიზაციის ასეთი მაღალი დონე რო არის, როდესაც ეს ვითომ რაღაცა ჭარბი რეალობაა შემოგდებული, რომ ვითომ არსებობს საყოველთაო გაფიცვა და არსებობს ესეთი საყოველთაო უკმაყოფილება, მით უმეტეს ამ პირობებში მართლა უნდა ამოიღონ კადრები და უნდა იცოდეს საზოგადოებამ ვინ ესე იგი უსურვებს ესე იგი 1,200,000 კაცს სიკვდილს, ხო? და ვინ მოუწოდებს ამის, ეს არის პირდაპირ მოწოდება. მოდი გახარია გავუშვათ რა. დაგვიხსნა ომისგან, რა ომისგან დაგვიხსნა? აგერ პირდაპირ რუსთაველზე მოგვიწყო ქართველებს ომი, ხო? და აი ამ პირობებში უნდა გვესმოდეს, რომ შენ როდესაც ქვეყნის იზოლაციას უწყობ ხელს, ეს იზოლაცია ეკონომიკურიც იქნება და ამიტომ მეორე ფაზზე რო ვსაუბრობთ, სოლიდარობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო. დავიწყოთ ახლა გახარიას გარჩევა. უფრობის მასშტაბით ჩემი. რუსთაველზე მოგვიწყო ომი. ხო, ამას მოუწყო ომი. ოღონდ ეს ის კაცია, რომელიც ამათივე, ანუ პროტესტანტების მიერ მხირებულია დათვის ტყვიების სროლაში, თვალების თხრაში და ასე შემდეგ. ეს არის ის ადამიანი. ნუ აგონიაში არის მართლა ჩემი აზრით. უბრალოდ არანაირი ფორმულირება არც მოტივირება ვერ მოხვდა კარგად ალბათ. ხო და ხო, შესაბამისად, მოდი ესე ვთქვათ, მოღალატე ადამიანი, ეს მისი მორალური მხარეა. უბრალოდ დებილიც არის რა. ანუ ომი მოგვიწყო ადამიანი ამბობს, რომელსაც ჯერ დომოკლეს მახვილი და წევს აი ეს ოპერაცია, არასწორი ოპერაცია დაშლის დარბევის რა. ოპერაცია წმინდა იანვარი. აი წმინდა იანვარი იყოს ნეტა რა. ანუ არა, ნუ ეს განსაკუთრებული ქიქაბერია რა. ბიძინა ივანიშვილზე საუბრობს მამუკა ხაზარაძე. მამუკა ხაზარაძე სხვათა შორის აღშფოთებულია მთელი ლიბერალური ბაბლი. მამუკა ხაზარაძე ჩაერთო ამერიკიდან და თქვა რომ მე ოქ ბიზნესებს ლობირებო რომ არ დაასანქცირონო. რომ არ დაასანქცირონო და ამაზე მთელმა ლიბერდებილურმა ტუსოკამ ატეხა ამბავი. როგორ გაბედეო. როგორ გაბედეო და ნუ ის ეხა ხო ხვდები რაღაცა ინსტინქტი აქვს რა. რა სხვა ამბავია. მამუკა ხაზარაძე მე მოიტყუა. უნდა დავიწყოთ მაქედან. მამუკა ხაზარაძე არანაირი პოლიტიკური წონა არ აქვს იმისი, რომ საერთაშორისო პოლიტიკურ სივრცეებში ვიღაცების ბიზნესები დაიცვას. მერე მაგაზე უტრაკებდნენ. არა, ისინი იცი რაზე უტრაკებდნენ? არა, რატომ მოიტყუა ეგეთი რამე? არა, ეგენი უტრაკებდნენ იმაზე, რომ შენ როგორ იცავო, შენ ნათქვამზე ვაიდა ვინმე მართლა სასაქცირონოს უპირებდნენ და არ დაასანქცირონ. ანუ ტიპმა შექმნა რაღაცა ტყუილი და ამ ტყუილზე და რაღაც ილუზორულ ქმედებაზე ეჩხუმებიან რატო ქენიო? რაც არ უქნია. არა ბიჭო, კაია ნეტა სულ ეჩხუმებში რა. უბრალოდ ხაზარაძე ზუსტად არ ესმის. Gen Z სადა ხარ რო ყვიროდა გახსოვს და ზოგადად არ ესმის იმ მეპროტესტეების შინაგანი ანატომია. მეც არ მესმის რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ბიზნესების დაცვა არ არის მოწონებული მისი მხრიდან. კი ბატონო. მოდი გავუშვათ ესე იგი ხაზარაძე და კიდე რა სისულელე თქვა იმას მოვუსმენთ. ეს ყველაფერი ინგა მივა იქამდე რომ ბიძინა ივანიშვილი წავა ხელისუფლებიდან აუცილებლად, როგორც სერბეთის პრემიერი გადადგა მოულოდნელად, ისე გადადგება კობახიძე და აუცილებლად დაინიშნება ახალი არჩევნები. აი როგორ უნდა მივახციოთ ამას, მე შემიძლია ეს რა თქმა უნდა გითხრათ და გეტყვით აუცილებლად, მაგრამ ყველაზე მთავარი მინდა. ვთქვათ, რომ ეს არის ჩვენი გასაკეთებელი საქმე. მე დავბრუნდი ეხლა ხაზს. მეგობრებო, მინდა იცოდეთ რა მოხდა სერბეთში. სერბეთში შალვა, სანამ მაგას ახსნი, გეხვეწები, ახსნი. არა, ერთ რაღაცას გეტყვი და არ შეიძლება დემაგოგია. ნახე, მაგას გეტყვი და მერე თუ მოგინდება კიდე ახსენი. ამათ შალვა 12 წელია არ უმთავრდებათ მაგალითი რომელიმე ქვეყნიდან, რომ ყოველ ტყუილი მაგალითი. არ აქვს მნიშვნელობა რომელიმე ქვეყანაში ეხა მსოფლიოში რამდენი ქვეყანაც არის, კი, სადღაც ვიღაცა გადადგება. და ეს აქვთ ამოჩენილი, მანამდე თუ გვახსოვს მოლდოვა იყო. აი ოლიგარქი გაიქცავა. მანამდე უკრაინა, სულ ექნებათ ეს ერთი ეგეთი ქვეყანა, სადაც აქტუალური ან ხალხია გაბრაზებული, ან რატომ რაღაცა პერიპეტიებია. გადადგა ქართულმა ხალხმა ხო იცის, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა უთხრა. სერბეთში მოხდა ძალიან დიდი ტრაგედია. დაინგრა, ჩამოინგრა სადგური და ძალიან ბევრი რამოდენიმე ათეული ადამიანი გარდაიცვალა. არა, და ტრანსპორტის მინისტრი გადადგა კიდევ ერთი მინისტრი, მაგრამ ხალხმა არ მოისვენა, ზოგადად კორუფციაში არის ხილებული, ამხილეს კორუფციაში პრემიერი და იძულებული გახდა პრემიერი წასულიყო. და აირჩევენ ახალ პრემიერს და პრეზიდენტი, რომელიც განსაზღვრავს საგარეო კურსს, არის იგივე. სერბეთი არანაირად არ შეიძლება იყოს პროევროპული იმ კუთხით, რომ რუსეთს დაუპირისპირდეს. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? ეს არის უბრალოდ მაიმუნობა მორიგი ხაზარაძის. მართალი ხარ შენ. რაღაცა მაგალითს მოიყვანენ, ოღონდ ამას რაღაცა პოლიტიკურ მადაგასკარზე ეხლა მადაგასკარზე რაღაცა მოხდა, ხო, მორჩა. როგორც მადაგასკარზე წავიდა, ხო, ისე არის აქედანაც. კარგი. ბერდია სიჭინავა ვინ არის ეგა? მე მგონი გახარია არის. პაროდისტი რო არის, ხო? არა, მან ყველა პაროდისტია, პაროდისტი კახა ქემოკლიძე იყო და მოდი გავუშვებთ, აბა. ბერდია მე მგონი ის არის ისტერიკა რო. აბოლებენ ხალხს, რომ რაღაცა ეგ წავიდა ეხლა კობახიძე და 6 მილიარდი გამო. ბიძინა ივანიშვილი ეხლა წარმოგიდგენია თქვენ კობახიძე გაგზავნა და იქ ეხლა არაბებმა კობახიძეს 6 მილიარდიანი ინვესტიცია გამო. ბოლი, ხო? აი ბოლი. აბოლებენ ხალხს. აი ძალიან ბოდიშია ამ სიტყვის გამო. უფრო მეტი რომ გვეცოდინება ამ თემაზე. ჩვეულებრივ მატყუარები. მერე ვილაპარაკოთ, მე ვნახე, დავიკითხე დღეს თქვენი თანაგუნდელის არა, მე რამაჯერ და ეს ხო იცი ვინ არის? არა, ეს ხო იცი ვინ არის? იმედის ჟურნალისტმა რო დაუსვა შეკითხვა. აა რო ჩვენ რამდენიც კესი არსებობს, არა, იმედის ჟურნალისტი იყო. რო გამოაგდო. და ამან რა როგორ უზრდელობ ეს მაგას რომ მართლა სერიოზული შეკითხვა დაუსვა რაღაცა. აი მაინტერესებს ამას კეფაში უნდა სხვათა შორის ბოლს ხო ეძახდნენ გახარიას, ცნობილი ფაქტია. მე ბოლი გავუშვი, როცა პოლიტიკაში მოვიდა. ბოლი გავუშვი, როცა პოლიტიკაში მოვიდა სტუდიაში. გახარია მოვიწვიეთ მეთქი, თქვი და ესე ფიშ და ბოლი ამოვიდა რა. არა, მე რა მაინტერესებს, რომ საიდან იცი ბერდია სიჭინავამ რომ ეს ბოლია. უბრალოდ ბოლმა უთხრა. ბოლმა უთხრა რომ ეს ბოლია. თავისმა ბოლმა უთხრა, წადი ხარ მილიარდი არა ის კიდე დაახლოებით. ანუ ხო და შენ წარმოიდგინე რომ ოფიციალურ სახელმწიფოთა შორის ოფიციალურ შეთანხმებაზე რომ გაერთიანებული არაბთა აბა რა მოხდა მაშინ? საემიროები რომ არა, ფაქტია ჩვენ რომ მაგ ტყუილში მოგვყვებიან რომ მოდი გავუსწოროთ ტყუილი. არა, ფაქტია რომ კომპანია რომელსაც აქვს თავის აქტივში ჩაწერილი, ესე იგი ბურჯ ხალიფა, ანუ ყველაზე დიდი, ყველაზე მაღალი ცათამბჯენი მსოფლიოში. დეველოპერული. ხო, ეს კომპანია შემოდის 6 მილიარდიანი ინვესტიციით და აბა რა მოხდა მაშინ, კაი. არა, აბა რა იყო? სხვათა შორის ვერ იტყვიან ცუდიაო და ამიტომ ურჩევნია თქვა რომ არ შემოდის. რა შემოდის, არა ის. მიხვდი, ანუ 6 მილიარდი დიდი თანხაა. ამას ძალიან ბევრი რაღაცა კონსპირაცია ქონდა, რაღაც სხვაში გავცვალეთო. არა. და რაში? ბოლიაო, რაში? ერთი თემა იყო რომ აქეთ ჩააწიალეს თავიანთი ფულიო რა. და ფულის თუ გარბიან ჩვენები და თუ მიაქვთ უკან რაღაცო დებენ ეკონომიკაში ხო? აი ხანდახან ხო უნდა კითხო, თუ გარბიან, მალავენ და ეშინიათ, როგორც ის რო ამბობდა, სურათები გააქვთო, ვინ თქვა ეგაა? რომეო საჯაია. რომეო საჯაია. ეხა ივანიშვილების სახლთან გავარ და მივიყვები და ისინი გააქო. საინკასაციო მანქანები, ზემოწეულობა და 2016-ში. უკან რატო ჩააბრუნეს? 2016-ში და საკონსტიტუციო უპირატესობით მოვიგეთ მაშინ. კარგი, აი პატა მანჯგალაძე არის დიდი სტრატეგია. პატა. დაპატა. დაპატა. მნიშვნელოვანია საგარეო წნეხი და ძალიან ბევრს მუშაობენ ჩვენი მეგობრები, პარტიების წარმომადგენლები იქ არიან ეხლაც. მაგრამ ჩვენი გასაკეთებელია აქ საქართველოში ჩვენ უნდა გავაკეთოთ. უფრო მეტი ადამიანი უნდა იყოს პროტესტში და პროტესტი არ უნდა იყოს მარტო რუსთაველზე და მარტო ბათუმში, მთელი საქართველო უნდა, იმიტომ რომ თავისუფლება არის საყოველთაო სიკეთე, ყველა სარგებლობს და მისი დაცვა ყველას გვალია, ამიტომ მე ჩემ მოქალაქეებს კი ბატონო, მე პროცესში რაც შეიძლება ბევრი ადამიანი იყოს ჩართული, იმიტომ რომ გამარჯვება აუცილებელია. და პოლიტიკოსები. რა მაინტერესებს, იცი? შეიძლება ეს უხერხული კითხვაა. არც ერთი მათგანი არ ჩანს არც ერთ აქციაზე. არც ერთი მათგანი. ხო. მას მერე რაც პოლიციამ ამოიღო აპარტიული აქცია პოლიტიკური პარტიების და მასთან აფილირებული NGO-ების სარდაფებიდან ამოიღო დიდძალი ფეიერვერკები, ფეიერვერკების სროლაც გაჩერდა. არც ერთი მათგანი არ არის საერთოდ. ეს არის აპარტიული პროტესტი რა ძმაო. ხატია დეკანოიძე კი უდგენს დღის წესრიგს და მამუკა ჟორჟოლიანი კი აძლევს ფულს, მაგრამ აპარტიული პროტესტია ძმაო, ვაფშე არ აქვს პარტიული მიგება. არ ჩანენ, მაგიტო არის აპარტიული. თორე ფულს არა, უყურე, მანდ ხო ეგ ამდენი ხანია, რამდენი ორ თვე ხო არის აქციები მიდის? კი, არა. თუ არა ჯერ. ორ თვემდე ხო არის? ნუ გაიგე, ერთი რვა ორი თვეა, კი, ორი თვეა. ამ პერიოდის მანძილზე რამდენჯერ დაიცადა ლიდერის ვაკანტური ადგილი. ანუ რამდენი კასტინგი გააკეთეს ლიდერზე, რომ ვიღაცა გამოეყვანათ, ხო? ნუ იყო მცდელობა ეს ყოფილიყო მსახიობი, იყო მცდელობა ეს ყოფილიყო ჟურნალისტი. დოიმდე მივედით. იყო მცდელობა ეს ყოფილიყო დოი, მაგრამ დოიმ ისეთი გეგმა გააზრო, რომ რა ვიცი, ეხა ის მიმი რო არ ველოსიპედში თვითონ რო ბორბალში ჩხს იყრის რო გადმოვარდება და მერე რო ტირს და სხვას რო აბრალებს. ეგეთი რაღაც გააკეთა. აჭარაში მიდის. ესენი არიან რეალურად ამ ნუ ჯერ არ ვიცი მაგას ვინ ჭამს რომ ეს აპარტიულია, მაგრამ ამ ცრუ ლიდერის ძიებაში, რომ ვიღაცა გახდეს სახე მთელი ამ პროტესტების და თქვა რომ აი ეს მიგვიძღვის ჩვენ წინ, ესაა ჩვენი რაღაც მორალი, ესაა ჩვენი მოდუს ვივენდი, აი ეს არის ჩვენ რასაც წარმოვადგენთ და რა მომავალიც გვინდა. აი ამ ადამიანზე და მის ნაირებზე დგას ეს ყველაფერი. ამ მომენტისთვის მე მგონი ცდილობენ რომ ეს იყოს მზია ამაღლობელი. ესეთი ადამიანი. უბრალოდ ნუ რასაკვირველი ყოველ მათგანი ესენი ყოველთვის იწყებდნენ რომ ჩვენ გვინდა საკრალური მსხვერპლიო. ეს ამბობდნენ არა, მაგრამ გეგმა არის ეს რა. და ეხლა გონიათ რომ აი მიაკვლიეს ადამიანს, რომელიც ჯანმრთელობა შეიძლება იყოს საფრთხეში და პენიტენციური სისტემა არ გვეუბნება ამას, ესე იგი არ არის და ამ ადამიანის ჯანმრთელობის ხარჯზე უნდათ რაღაც ქულების ჩაწერა. ძალიან მარტივი გეგმა, რომ არ გამოუვიდათ პროვოკაციის მოწყობა და ეხლა ეს არის მათთვის რაღაცა მორალური ეგრეთ წოდებული ავტორიტეტი, რომლის მსხვერპლად შეწირვისას მეტ დუღილს გამოიწვევენ. აი ეს არის და ეს აქედან არის განპირობებული, რომ მზია ამაღლობელს ახსენებს ის გიჟი რო არის, რა ქვია, ამერიკაში ის ევრო ვიღაცა ტიპები რა. მაგიტო ყიდიან ეხლა მთავარ ამასობაში სამყარო რადიკალურად იცვლება. ევროპას ამისთვის კი არ უნდა ეცადოს, რომ ჩვენ რაღაცები გვითხრას. ევროპა უნდა ჩამოყალიბდეს ტრამპს რას ეუბნება, რას თავაზობს. აგერ გამოვიდა შოლცი და მასკს დააკუკა თავზე, რომ ჩვენ ქვეყანაში შიდა საქმეებში ერევა. რას ნიშნავს და ის რო ერევა ჩვენ შიდა საქმეებში და მაგის როც რო დაათრევს აქ საპროტესტო აქციებზე და ეგ რა არის? ანა, ნუ ეხლა მაგათი ორ მაგის სტანდარტი მაგათი ელჩი რამდენსაც ბედავს მაგათი ელჩი რამდენსაც ბედავს, კი ბატონო. შესაბამისად, ჩვენ კარგი პატარა ქვეყანა ვართ და შეუძლიათ თურმე პასუხებსაც კარგად ვიძლევით. თიამ კარგად გააკეთათ. წარმოთქვა კარგად, მაგრამ კაი, დავუშვათ ჩვენზე დიდი გული აქვთ. მათი მთავარი პრობლემა ეს არის ეკონომიკური კრიზისი. ძალიან დიდი, რომელიც გერმანული მანქანა ეკონომიკური გაფუჭდა, საფრანგეთში არც იყო ეს მანქანა, დანარჩენი ქვეყნები შეყურებენ ამათ, ხო? ესე ვთქვათ რა. და მაგათი მთავარი პრობლემა არის როგორ დაალაგებენ ურთიერთობას ტრამპს. როგორც ჩანს, ტრამპს უნდა, რომ ნატო მხოლოდ იმ შემთხვევაში შეინარჩუნოს, როცა ისინი მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ს გადაიხდიან. გერმანია ვერ გადაიხდის ამ 5%-ს. პირდაპირ ვამბობ, კაცო, თვითონ გერმანელები ამბობენ, რომ 5%-ს კი არა, 2-საც ვერ გადაიხდიან რა. ხო, ტრამპს რეალურად რას ჩალიჩობს რა, რომ ის რომ მე თქვენზე ძლიერი ვარ და თქვენ ყველას გჭირდებით, ცხადიას ეუბნება ერთს, უბრალოდ აქ იმათთვის, რომ იმისთვის რომ მე თქვენთან ერთად ვიყო, თქვენც ზუსტად თანაზიანი უნდა იყოთ ყველა იმ გაწეული ხარჯი იქნება ეს ადამიანური თუ ფინანსური, რომელსაც გაწევს ჩემი ადმინისტრაცია. და მაგაში უკვე აბათ ერხევათ. იმიტომ რომ რეალურად ხედავენ, რომ ეგ ღირებულება რაც მოუწევთ რომ გადაიხადოთ, არ უღირთ რომ გადაიხადოთ. ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ევროპის როგორც ევროკავშირის მომავალი. ძალიან დიდი კითხვის ქვეშ დგას და ეს ყოველდღე გაცილებით უფრო მეტი კითხვა გაჩნდება, რომელზეც პასუხი არ არის. აი სალომე სავადაშვილი გავუშვით. ეგ მოგცემს პასუხს. ხო. თუმცა თქვენ რჩებით ასამბლეის წევრებად და რა თქმა უნდა თქვენ იქნებით იქ წარმოდგენილი, ხო? ხო ასეა, მე ხო არ ვცდები? ჩვენ არა, მე მინდა განვმარტო, რომ არ იყოს რაიმე გაუგებრობა, ჩვენ პარლამენტის წევრების რანგში არ ვართ ჩამოსული, ჩვენ ვართ აქ ჩამოსული როგორც ოპოზიციის, ანუ როგორც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. ანუ ჩვენ ეხლა ამ ეტაპზე დელეგატების აკრედიტაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ უარი ვთქვით მანდატებზე, მაგრამ საქართველო თუ მიდის ბელარუსიზაციის გზით, მაშინ რა თქმა უნდა დაიწყოს საუბარი იმაზე, აქ მათ შორის ამ ასამბლეაში ვინ წარმოადგენს ქართული ხალხის. მადლობა სალომე, ჩვენ ხო, ნუ ამ მომგებად იყვნენ ჩასული. მითხარი ერთი წამი. ხო, ჯერ ვერ გაიგეს. გუშინ მქონდა ვრცელი საუბარი ამაზე, რომ არ ჩამოყალიბებულად. კარგით მეგობრებო, მე დღევანდელ დღეს მივესალმები, ჩვენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით იმისთვის, რომ ანგარიში გაგვიწიონ, რომ ჩვენ არ დავექვემდებარებით შანტაჟს, რომ არჩევნები არ არის ხელახლა ჩასატარებელი, კიდევ ერთხელ გეტყვით. ეხლა იქნება ადგილობრივი არჩევნები, მეგობრებო. არ მიიღებენ ესენი მონაწილეობას. ძალიან კაი სიზამე თუ არ მიიღებენ მონაწილეობას. ეგ ძალიან კარგი იქნება. და რეალურად ჩვენ ეხლა უყურებთ ბოლო ორი წლის განმავლობაში და ეხლა ძალიან დაჩქარდა ეგ პროცესი. ისეთი საქართველოს ფუნდამენტის დამოუკიდებლობის პერიოდში ფუნდამენტის ჩაყრას, რომელსაც უახლოეს ათწლეულებში შეიძლება როგორც თანასწორუფლებიანი ისე ელაპარაკოს ნებისმიერ ევროპულ, დასავლურ ევროპულ ქვეყანას. და ეგ არის ალბათ ყველაზე მაგარი, რასაც შეიძლება და ყველა ქვეყანას. ყველა ქვეყანას, რომელიც ხო, ევროსტრუქტურები და ევროპა, მაშინ მე ესე ვიტყვი, ევროსტრუქტურები და ევროპა სულ უფრო და უფრო შორდება ერთმანეთს. კი. და ამაში სხვათა შორის ტრამპს ძალიან დიდი როლი მიუძღვის, იმიტომ რომ დიდი ეჭვი მაქვს, რომ სერიოზულად არ აღიქავს ევროსტრუქტურებს. ტრამპის 4 წელში კიდე ბევრი რაღაც მოხდება და მერე ვინ იქნება კიდე ჩორტი ოზნე. დიდ მადლობა მეგობრებო იმისთვის, რომ გვესტუმრეთ ჩვენს არხზე. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს სხვა. კარგად. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.